მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ ფაქტორი მდინარე პოლიტიკურ პროცესებსა და მართველ კოალიციაში არსებულ ვითარებაზე უმაღლესი საბჭოს დეპუტატი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი მასალკინი ისაუბრებს პირველი შეკითხვით პირველი ბლოკის სტუმართან გადავალ ბატონ გიორგი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას ბატონ გიორგი ბოლო თვეების განმავლობაში კოალიციიდან კოალიციამ რეგიონში განიცადა გარკვეული რყევები დატოვა რამოდენიმე ადამიანმა კოალიციის რიგები. Თუმცა აჭარის რეგიონი არ არის გამონაკლისი. Თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თავისუფალმა დემოკრატებმა იგივე გააკეთეს. Თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის უკვე კოალიცია იყოს დაშლილი ამ პროცესების განვითარება, როგორ წარმოგიდგენიათ? Არ ამგონია, რომ კოალიცია დაიშალოს 2016 წლისათვის. Tumsa bunebrivia, imaze tashileba dakhocho tvalebi ro garkvul rqebebs aqs adgili. Shileba itkvas ro aqaris umagres sabchoshi imarteba tsotskhali dinamiuri politikuri protsesi. Rodesats artset zalas araqs gadamtsqedi raudenoba khmebisa, aris praktulat 4 politikuri subyekti shileba ase itkvas gasqvebuli politikuri miznebit. Rats განაპირობებს აუცილებლობას თემატური გაერთიანებებისა სხვადასხვა საკითხის განხილვისას. Ანუ ეს არის ბუნებრივი რთული პროცესი, მაგრამ ეს არ არის ის პროცესი, რომელსაც არ უნდა არ აქვს ადგილი სადმე სხვაგან სოფლიოში ან არ უნდა კონდეს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბუნებრივია დრამატული პროცესია, მაგრამ ეს არის ცოცხალი დინამიური პროცესი. Თუმცა თქვენ იყავით ფაქტობრივად იმ ადამიან რამოდენიმე ადამიან შორის ვინც თავიდანვე როცა დაიწყო ეს რყევები უმაღლეს საბჭოში არ მონაწილეობდით ამ პროცესებში მე გულისხმობ იგივე მთავრობისადმი უნდობლობის გამოცხადებას და შემდეგ განვითარებულ პროცესებს რატომ იმიტომ ხომ არა რომ ეს იყო თქვენი პარტიის ცენტრალური ოფისიდან მიღებული გადაწყვეტილება თუ რა ხდებოდა ამ შემთხვევაში მათ შორის იმიტომაც რომ მე ბუნებრივია გავდივარ კონსულტაციებს ცენტრალურ ასე ვთქვათ ხელმძღვანელობასთან ჩემი პარტიისა მოდით პირდაპირ ვთქვათ რომ ეს რყევები დაიწყო იმ გუნდში რომელიც თავის დროზე წარმოადგენდა ერთ პარტიას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ეს გუნდი ჩამოყალიბა თავის დროზე კარტბლაში ჰქონდა მიღებული მურბან დუმბაძეს და სწორედ ამ გუნდში მოხდა განხეთქილება ორმა პიროვნებამ დატოვა ამჟამად ფიქსირდება მხოლოდ ორი დამოუკიდებელი კანდიდატი მოგეხსენებათ რამაც შეცვალა კონფიგურაცია უმაღლეს საბჭოში რამაც განაპირობა რომ უმრავლესობამ თუმცა ამ ორმა ადამიანმა კონფიგურაცია შეცვალა მნიშვნელოვნად თქვენ ახსენეთ ასევე რომ ეს არის რთული და დრამატული პროცესი უმაღლეს საბჭოში და კოალიციისთვის კერძოდ ხომ არ ფიქრობთ რომ მდგომარეობის დრამატიზირება მოხდება უფრო იმ პერიოდში როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს იგივე მომავალი წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით დეპუტატებმა რომლებიც დღეს წარმოადგენენ აი ვიტაბი გეტყვით ჩვენ უკვე დავიწყეთ მზადება ბუნებრივია სამინისტროებმა ჩვენს დავიწყეთ მზადება სულ მალე დაიწყება უკვე უშუალო პროცესი ბიუჯეტის ფორმირების ახალი ბიუჯეტის ფორმირებისა და ჩვენ პირდაპირ ასე ვთქვათ დავაკეთეთ საკითხი. ამ ბიუჯეტის მიღება იქნება გაცილებით უფრო რთული პროცესი ვიდრე წინა წლებში, ამიტომ თავიდანვე დავიწყოთ თანამშრომლობა, ვაწარმოოთ პოლიტიკა, გავითვალისწინოთ მაქსიმალურად ის, რისი გათვალისწინება შესაძლებელია და ფინანსთა სამინისტრო და ჩვენ მივიღეთ შესაბამისი იმპულსი, რომ ჩვენ სხვანაირად მომემზადებით ამ ბიუჯეტის განხილვისათვის. Და მართალიცაა, ყველაფერი გამოშდება საბოლოოდ, როგორ განვითარდება პოლიტიკური მოვლენები წლის ბოლოს, როდესაც ბიუჯეტი ხდება მისაღები. Თუმცა ამ შემთხვევაში იქნება ალბათ მისაღები უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილება იგივე იმ ადამიანებთან მიმართებაში მოლაპარაკებები ახსენებს. Რატომ ვერ მოახერხა ქართულმა ოცნებამ თქვენ ახსენეთ რომ კონსულტაციებს გადიხართ საკუთარ პარტიასთან ცენტრალურ ოფისთან, თუმცა თქვენ ხართ კოალიციის ერთ-ერთი გამორჩეული წევრი. Ასევე, იმიტომაც რომ რესპუბლიკური პარტია არის ამ კოალიციის წევრი, ბუნებრივია. Ამ შემთხვევაში თქვენ
თვლითuara რომ თუნდაც თქვენ პირადად ყველაფერი არ გააკეთეთ იმისათვის რომ პროცესები იმ სცენარით როგორაც განვითარდა შეიძლებოდა არ დამდგარიყო ეს შედეგი რომელიც დღეს დგას აჭარის უმაღლეს საბჭოში. დიახ და მე ეს ჰეგელის ფრაზა შეიძლებოდა თუ არა ამ ადამიანებთან დისკუსიის წარმართვა. ჰეგელის ფრაზა მახსოვდება ყველაფერი რაც ხდება ამ ყველაფერში დამნაშავეა ყველა აბსოლუტურად ვინც ამ პროცესში მონაწილეობს და ბუნებრივია მეც მიმიწვის გარკვეული იწვირი იმაში რომ ეს მოლაპარაკებები რომელსაც ჰქონდა ადგილი და არა ერთი რომ არ შედგა შეიძლება ჩვენ უფრო მეტი კომპრომისი უნდა გამოგვეჩინა მაგრამ ნუ მოხდა ის რაც მოხდა ანუ ზოგ შემთხვევაში ზედმეტ ამბიციებმა გადაწონა ზოგ შემთხვევაში კომუნიკაციის ნაკლებობამ ну, შედეგი მივიღეთ, ისაც მივიღეთ. თუმცა მე მგონი რომ მარ ცენტრალურმა ხელისუფლებამ არ დააკლო კონსულტაციებს და ჩვენც არაერთხელ ჰქონდა შეხვედრა იგივე პრემიერ-მინისტრთან. თუ არ ფიქრობთ რომ ცენტრალური ხელისუფლების კონსულტაციები იგივე იყო დაგვიანებული უკვე, რადგანაც ამ ადამიანებს მე მაინც ვიტყოდი რომ მე გადაწყვეტილება უკვე მიღებული ხო. კომპრომისი არასდროს არ არის ამოწურული და ყოველთვის შეიძლება პოლიტიკაში მოძებნო კიდევ რამდენიმე ნაბიჯი. შეიძლება ეს რამდენიმე ნაბიჯის გადადგმა არ მოხდა. Da, nu, ისიც გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ დაი დის ჭადრაკის დიდ დაფაზე, ჩვენი რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არის მხოლოდ მაინც რაღაც ნაწილი ამ დაფისა და ხშირად არ ხდება გათავისება იმ პრობლემებისა, აქტუალობისა, პრობლემებისა, რომელიც ჩვენს რეგიონში ხდება. Ჩვენი რეგიონი არის ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონი, ყველა ფაქტორებიდან, ყველა ფაქტორის გათვალისწინებით და ძალიან სპეციფიკური, ძალიან სათუთი რეგიონია და ну, ჩვენ ვცდილობთ რომ ეს გავაგებინოთ ცენტრალურ ხელისუფლებას, ზოგჯერ გამოდის, ზოგჯერ არა. გასაგებია, ბატონ გიორგი, ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც კოალიციიდან გავიდნენ და შემდეგ ის პროცესები, რომელიც განვითარდა უმაღლეს საბჭოში, თავიდანვე იყვნენ უკმაყოფილო, ანუ შიდა კოალიციის განხეთქილება დაიწყო მას შემდეგ, რაც მათ ვერ მიიღეს მხარდაჭერა თანაგუნდელებისგან მთავრობასთან მიმართებაში არსებულ პრეტენზიებთან დაკავშირებით. ამ პრეტენზიები უკავშირდებოდა იმას, რომ მთავრობა ვერ ასრულებს სათანადო თავის მოვალეობას. თქვენ დღევანდელი გადასახედიდან თვლით, რომ დღევანდელი მთავრობა აჭარის ხელისუფლება მუშაობს ეფექტურად, ანუ არის თუ არა ეს ის, რაც თქვენ დაპირდით არჩევნებამდე მოსახლეობას, კერძო თქვენ სამომრჩევლოს? შევიშდები, ვიყო მაქსიმალურად გულსფერი, რამდენსაც შეუძლია გულსფერი იყოს პოლიტიკოსმა. სანამ მე გავიშვერ ხელს და ვიტყვი, რომ აი ეს სტრუქტურა არ მუშაობს კარგად, ეს იქნება მთავრობა თუ ტელევიზია თუ მე ჯერ ჩემ თავს უნდა შევხედო, ჩემი ორგანო, რომელსაც მე წარმოადგენ, ან ჩემი კომისია, რომელსაც მე წარმოადგენ, რამდენად ეფექტურად მუშაობს. როდესაც ჩემთან იქნება ყველაფერი კარგად, მოწესრიგებულად და ეფექტურად, შემდეგ მე გამიშდება სურვილი, რომ უკვე გავაკრიტიკო სხვა. თავრობა წარმოიდგინეთ, ამერიკის თავრობა, შვეიცარიის თავრობა და წამიკითხოთ ამერიკული გაზეთები და როგორი კრიტიკა ამერიკული ამერიკის თავრობისა, ხო? თავრობა ყოველთვის იქნება კრიტიკის საგანი. მითუმეტეს ჩვენი ღარიბი ქვეყანა მითუმეტეს გასცემენ იმ დაპირებებს მე კონკრეტულად კოალიციაზე ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობ ზოგადად ქართველი ამომრჩეველი მიეჩვია იმას რომ პოლიტიკური პარტიებისგან წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრ დაპირებებს იღებდა ზოგჯერ არარეალისტურ საქმეს გაჩნდა ასეთი ტერმინი პოლიტიკურ ეკონომიკაში პოსტსაარჩევნო სინდრომი ეკონომიკაში იმდენ დაპირებებს გავცებთ ხოლმე რომ შემდეგ მათი შესრულება და ეს ხდება ნებისმიერი ხელისუფლების მოსვლის პირობებში და შემდეგ ხალხი ცხოვრობს ამ მოლოდინებით, მოლოდინები არ სრულდება. მაგრამ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ხდება კიდევ ერთი მომენტი, ჩვენ არ გვიბარგა პიარი. აი, ერთმა მეგობარმა სააკაშვილს უწოდა პიარის გენია. ეს პირველი პოსტმოდერნისტი პრეზიდენტი იყო, დღესვე ვერ მიხვდები ვინ რა ფენომენს წარმოადგენდა სააკაშვილიო. აპიარებდა იმასაც, რაც საპიარებელი არ იყო და ჩვენ ის რაც კეთდება, იმასაც ვერ ვაპიარებთ. რატომ? Ну, ეს ჩვენი ნაკლია. ანუ მოსახლეობამდე არ მიდის ზოგჯერ ის დადებითი, ის პოზიტიური, რაც კეთდება. ამ პოზიტივს მე ვხედავ.
Plusebica, minusebic, magram, ce-mi plusebic, metie. Tumca coaliției smirga a cemului, tapire pe bigive, acela stan mi-a trebuit și regiunii să dați horus, arăti Adamiani Romelic, canicitis, talien beur socialul, problema sigive, odzdame hute, opili odzdame hute batalionist teritoria, zice sa hlebuli Adamianebi, a seve opili ormozdame camete batalionist teritoria, zice sa hlebulebi, socialul da uțuelebi, ecomigrantebi, a se șemdec da. Am ადამიანებს დღეს აქვთ პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ კოალიციის სახელით მისული ადამიანები, რომლებიც იმ პერიოდში კენც იყრიდნენ 2012 წელზე საუბრობდა იმ პროცესებზე, წინასაარჩევნო პროცესებზე, იგივე იპოთეკარები ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტი ასევე, რომელიც დღეს ფაქტობრივად ყოველკვირეულად და პერმანენტულად მართავს აქციებს. Მისცეს მათ დაპირება, რომ კოალიცია შეძლებდა მათი პრობლემების მოგვარებას. Როდესაც თქვენ კიდევ ერთხელ მოგიწევთ მისვლა, არ ვიცი კონკრეტულად თქვენ რა გადაწყვიტეთ, მაგრამ კოალიციაზე ვსაუბრობ, მოუწევთ კოალიციის წევრებს ამ ადამიანებთან მისვლას. თქვენი აზრით, რა შეიძლება ამ ადამიანებს უთხრან იმ ადამიანებმა, პოლიტიკოსებმა, ვისაც უკვე ენდო მოსახლეობა? Მიწის რეფორმა, რომელიც აჩატარდა აჭარაში, უკვე თითქმის დასრულების სტადიაში ამ საკითხის ბოლომდე მიყვარდა. Იპოთეკარების საკითხი, მე ვიცი, რომ შექმნილია კომისია და ეს კომისია მუშაობს. Და თქვენ იცით, რომ ეს იპოთეკართა აქციები იმართება არა მარტო ბათუმში, თბილისშიც გადაინაცვლა ეპიცენტრი, ასე ვთქვა. 25 ბრიგადა, ხო, თუ არ ვთქვი, ნუ ყოფილი რუსული ბაზის ბინადაც რაც შეხება, იქ იმ დერმა პრობლემა მოიყარა თავი. Ამ პრობლემის გარკვევა სჭირდება, არ ვიცი, ძალიან დიდი დრო, იმიტომ რომ ვის ეკუთვნის, ვის არ ეკუთვნის. Მე გეთახმები თქვენ, რომ ამის ყველაფრის გაკეთება შესაძლებელია უფრო ეფექტურად მეგურისმობ დროსთან მიმართებაში. Მაგრამ რადგანაც მე პირადად ამ კომისიაში ჩართული არ ვარ, მე მოვერიდები ამ, ასე ვთქვათ, კრიტიკას სამხრივ. Მე არ ვიცი კონკრეტულად რა, როგორ მიდის საქმე ამ კომისიაში, მაგრამ იმდერი დაგროვდა პრობლემა, იგივე მიწასთან დაკავშირებით, როცა ხდება ერთი პატრონის მაგივრად, მე ამან მიყიდა სხვას, იმან მიყიდა მესამეს, მეოთხეს, ეს ყველაფერი ზოგჯერ გატარებულია რეში, ზოგი გატარებულია სასამართლოს გადაწყვეტება, ზოგი მუნიციპალიტეტის გადაწყვეტება, ამაში ყველაფერში გარკვევას ჭირდება ძალიან დიდი დრო. Ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, რომელიც მხოლოდ ახლა, ასე ვთქვათ, 20 წელია ბრუნდება საერთოდ ისტორიაში როგორც სუბიექტი, ახლა ვაშენებ დემოკრატიას, ღარიბ ქვეყანაში ვცხოვრობ და უკმაყოფილება ყოველთვის იქნება ამ ქვეყანაში. მთავარია, რომ უბრალოდ მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ ეს დავრობა მიდის სწორი გზით თუ არა, სამართლიანობის აღდგენა ხდება თუ არა. Აი, სამართლიანობის აღდგენა ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც თქვენი არა მარტო დაუშვათ ის პარტიები, პოლიტიკური გუნდი, რომელიც პარლამენტს გარეთ დარჩა და კოალიციის გარეთ დარჩა, არა მარტო ისინი, არამედ შიდა კოალიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც არაერთჯერ გამოუთქვამთ თავიანთი საყვედური იმასთან დაკავშირებით და გულისკენა, რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესი არის ყველაზე გაწელილი პროცესი, რომელიც პოლიტიკურ ნებასთან არის ფაქტობრივად დაკავშირებული და ძალიან მალე შეიძლებოდა ამ საკითხის მოგვარება, თუნდაც იმ დონეზე, რომ პარლამენტში შექმნილიყო შესაბამის საგამოძიებო ჯგუფი. Ai სამართლიანობის აღდგენის კუთხით რა გააკეთა თქვენი აზრით დღევანდელმა ხელისუფლებამ და რისი გაკეთება შეიძლებოდა უფრო ეფექტურად? Კეთკიჯერ რა გააკეთეს, რა გავაკეთეთ და შემდეგ რისი კიდევ გაკეთება შესაძლებელი იყო? შეიძლება გავმეორდები, მეგაც გადაცემაში მითქვამს, დღეს როდესაც ჩვენ სანამ მოსამართლე მიიღეს კონკრეტულ გადაწყვეტილებას რაღაც კონკრეტულ საქმეზე, რომ ველოდებით ამ გადაწყვეტილებას და არ ვიცით რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლეს, სწორედ ეს არის მანიშნებელი იმისა, რომ სამართლიანობის აღდგენა ხდება. იმიტომ ჩვენ დღეს არ ვიცით რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე ამა თუ იმ, თქვათ, პიროვნების ამა თუ იმ საქმის მიმართ. მათ შორის უმაღლეს საბჭოში ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვიგებთ ჩვენს პროცესებს, ზოგ შემთხვევაში ვაგებთ. Ну, არ ვიცი, ბევრი მაყურებელი დამეთახმება, რომ წარმოუდგენელი იყო ეს წინახელისუფლების დროს, ანუ იყო პოლიტიკური ნება და მოსამართლე იქცეოდა ისე, როგორც გადაწყვეტა პროკურატურა. Ანუ მე ვფიქრობ, რომ სამართლიანობის აღდგენის კუთხით მართალია საფწუხაროდ ნელი ტემპით, იმიტომ რომ ყველა პროცედურის დაცვით ხდება ადვოკატ
advocatoroba, advocatoba da pasta. Da, mosamartlemts, iznu tavisupleba, telma instituția, anu nela, magram samartlomis ardena hteba. Risi gaketeba, shesadzrebelia kidev rom es procesi upro efekturat ari martos. Sul akhlagans mokhta zalyan didi, ase vtkat, ახალგაზრდა პროკურორების მიღება ამ სისტემაში, მაგრამ მაინც არ არის საკმარისი. ჩემი აზრით ჩვენ ეს პროცესი უნდა დაგვეწყო პირველივე დღიდან, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, უნდა მივხვდარიყავით, რომ ის ათასობით საქმე, რომელიც დაგროვდა, ის ათასობით წართმეული ქონება, ის ათასობით დამცერებული ხალხი, ათასობით გამოტანილი განაჩენი, ეს ყველაფერი მოითხოვს გადაშინჯვას. Da, ubralot, ozdautki statici romi mușeau, procuratura, mama, ubralot veșeț lepta. Metvi tomba, dacă te curi rabdini mesac peste, mașul este universitetis dar beba zeta, este mohta uric listita, ai trebuie să-ți merit, gata pentru reba. Simtru, mua, rabi, halfuna, da, echit, ho, da, ce? Tavi da, nu, da, vezi, nu, am sistema și micveho, arbitri concursi, sahi, dar nu, picrot, da, mi-am gheorghi, da, coaliție, am socșem, hoș, ricșem, hoș, și arari aluri, da, pirebe, bigasta, am ce vă zep. Ეს ემართება ნებისმიერ ხელისუფლებას, ბატონ ლაშა. Იმიტომ რომ სამართლობის აღდგენა სურდა ყველას, საერთოდ ეს ხელისუფლება მოვიდა სწორედ იმიტომ რომ სამართლიანობას ვერ ხედავდა ადამიანი, მისი რიგრივ წინა ხელისუფლების დროს მოდერნიზება ქვეყნის რაღაც სერვისების კუთხით, ინსტიტუციონალური ფორმირების კუთხით მოხდა, ამაზე თუ არის დაკუჭვა არ შეიძლება, მაგრამ რაც გვაგდა, გვაგდა სამართლიანობა. ამიტომ აი ამ ტალღაზე მოვიდა ჩვენი ხელისუფლება და ბუნებრივია მოლოდინი იყო ძალიან დიდი. Ყოველთვის შეიძლება მეტის გაკეთება. მთავარია რომ ამაზე არ უნდა დაკუჭვთვალები, ამაზე უნდა ილაპარაკო და ყოველთვის უნდა შესთავაზო, რისი გაკეთება შეიძლება. Ამაზე უნდა ვისაუბროთ. ამაზე არ შეიძლება ამის დამავალი. Მე ვფიქრობ რომ პროკურატურა უბრალოდ ვერ აუდის იმ საქმეებს, რომელიც დგას მის წინაშე. Იქ რა ვიცი პროფესიონალიზმით შეიძლება იყოს მომენტები, შეიძლება იყოს უბრალოდ დროის დროსთან დაკავშირებით მომენტები. Ამიტომ აი ეს არის მე მგონი ჩვენი ჩემი გადახედვით ეს არის ყველაზე სუსტი დღეს ჩვენი გოლი ხო? გასაგებია ბატონ გიორგი, მე აქვე მინდა კითხო, თქვენ იყავით იმ დელეგაციის წევრი, აჭარის დელეგაციის, რომელიც იმყოფებოდა სტრასბურგში. როდესაც მსგავსი ვიზიტებით მიდის იგივე მთავრობის, იგივე უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლობა, რომელიმე უცხო ქვეყანაში, ყოველთვის იგივე სოციალურ ქსელებში ჩნდება სხვადასხვა სახის აზრი, იბადება. Რამდენად ეფექტურია მსგავსი ვიზიტები და ხირს თუ არა ამ ყველაფერზე თანხის დახარჯვა. Რა შედეგით ჩამოვიდა აჭარის დელეგაცია სტრასბურგიდან და რამდენად ეფექტურია თქვენი აზრით, რომ ამ ყველაფერში დაიხარჯოს ის თანხები, როგორც ამაზე ჩემი აზრით, ბატონო ლაშა, ეს სწორედ ის შემთხვევა, როდესაც ის გარკვეული თანხა, რომელიც დაიხარჯა, ასე ესე დიდი სხვათაშორის, უნდა დახარჯულიყო. Სამწუხაროდ, ჩვენი ცნობადობა ჯერ კიდევ ძალიან დაბალია. რაღაც ზრები არის ამ მხრივ, მაგრამ არ იცნობენ. არც საქართველოს არ იცნობენ დიდად და მით უმეტეს არც რეგიონს. Თქვენ ისეთ რა რთული პოლიტიკური ფონია დღეს, ხო, უკრაინაში მიმდინარე მოვლენები და საერთოდ რა რთულ რეგიონში ცხოვრობდა. Ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გაკარჩეული ევროპული გზა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა წარდგეს, როგორც ერთიანი საქართველოს ნაწილი, წარდგეს ღირსეულად და იქაც დეკლარირება გააკეთოს თავისი, ასე ვთქვათ, ევროპული არჩევანისა. Და ეს შედგა, წავედით მცირე, ასე ვთქვათ, ჯგუფის ოფიციალური დელეგაცია, ანუ მე გულისხმობდი ეს დაიხარჯა საბიჭეთო თანხები იყოს შვიდკაციანი დელეგაცია და მოვაწყეთ პრეზენტაცია. Იყო ძალიან დიდი ინტერესი, ყველას ვისაც არ შეეზარება შეუძლია შევიდეს ევროსაბჭოს საიტზე და ნახავს იქ ფოტოებსაც, გამოხმაურებასაც. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პრეზენტაცია რეგიონებს შორის და არის ასეთი დაუწერელი კანონი, რომ ჩვენ ხო ვართ ევროსაბჭოს წევრები და ჩვენი რეგიონი არის ევროსაბჭოს ერთ-ერთი ინსტიტუციის ნაწილი, რასაც ჰქვია ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლების. ჩვენი კოლეგა ქალბატონო მამ მედიავასაძემ გავრცელა, თუ არ ვცდები, გუშინ ამასთან დაკავშირებით ღია წერილი, რომ იქ იყო არა
ის ფორმატი, რომელიც უნდა ყოფილიყო აჭარის დელეგაციისგან წარმოქმნილი. ხო, ეს მე წამიკითხავს გაცილებით უფრო კარგი წერილები ქალბატონი მედიაზე. ეს იყო, მათ გითხრათ, თვითონ გამოწვეული რაღაც წერილი, მათ უბრალოდ დიდი ყურადღება არ მიმიქცია. არ მიმიქცევია რატომ? იმიტომ რომ უბრალოდ არსებობს გამოხმაურება საელჩოს, არსებობს გამოხმაურება ევროსაბჭოში, საიძე შეუძლია შევიდეს ყველას, ვის დაინტერესდება და ბოსდაბოლოს არსებობს, რა იცით, ყველა ქართველი, ვიც კი მუშაობს სტრასბურში ამა თუ იმ სტრუქტურაში, ყველა იყო მოსული და ყველა დარჩა ძალიან კმაყოფილი. ანუ ეს ყველაფერი უწყობს ხელს რეგიონის ცნობადობას და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ დასტურს, რომ არის რეგიონი, არის ავტონომია, სადაც ყველაფერი რიგზია, სადაც არ არის პრობლემები ისეთი სახის, რომელიც ჩდება სხვა ქვეყნებში, სხვა რეგიონებთან მიმართებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აჭარავს სწორედ ეს დაამტკიცა თავისი პრეზენტაციით სტრასბურში. მე 4 წელი მუშაობდი ამ სტრუქტურაში, ბატონლაშია 2004-2008 წელში არაერთი პრეზენტაცია მინახავს და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საუკეთესო პრეზენტაცია გასაგებია. და ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ქალთა კვოტირების ინიციატივასთან დაკავშირებით, რადგანაც ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში სწორედ სტუმართან ერთად ამ თემასთან და ამ თემაზე ვისაუბრებთ. სხვადასხვა დონეზე, მათ შორის სახელისუფლებო საკანონმდებლო დონეზე, პერსონალურად ადამიანებთან მიმართებაში ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე არსებობს პოზიტიური დამოკიდებულება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ექნება თუ არა ამ ინიციატივას განვითარება ქართულ რეალობაში და გიორგი მასალკინის აზრით რა შეცვლის ეს ქართულ პოლიტიკაში? იგივე თუ წარმოვიდგენთ იმას, რომ დღეს უმაღლეს საბჭოში თუ ქალები უფრო მეტი რაოდენობით იქნებოდნენ წარმოდგენილი, შეიძლებოდა თუ არა ის უფრო ეფექტური ყოფილიყო, რადგანაც ზოგადად ევროპის ქვეყნებში, იქ სადაც უფრო მეტი ქალია, სხვადასხვა ორგანიზაციების გამოკითხვით, ეს ორგანოები უფრო ეფექტურად მუშაობენ ვიდრე მამაკაცები. არა, უფრო ჰუმანური აშკარად იქნებოდა, არ ვიცი ეფექტურობაზე. ჩემი პარტიის ხელმძღვანელი მოგეხსენებათ, არის ახალგაზრდა ქალბატონი, ქალბატონი ხათუნა სამნიძე. ანუ ამ ხრივ ჩვენ ყველაფერი რიგზეგვაკ, რაც შეეხება კვოტირების პროცესს, მართლაც საკამათო საკითხია და ამ საკითხზე კამათობენ თითქმის ყველა ქვეყანაში. დიახ. შეიძლება თუ არ ჩავთვით რაღაც სკანდინავიურ ქვეყნებს, მე უფრო მომხრე ვარ კვოტირების ვიდრე არა, მაგრამ მე ვიკამათებ პროცენტებზე. თუ თქვათ რეკომენდაცია, თქვენ იცით ხო, ეს მხოლოდ რეკომენდაცია მოდის ევროსაბჭოდან, ევროსაბჭოს გადაწყვეტილებას არ აქვს სავალდებულო, ასე ვთქვათ, სახე ჩვენთვის. თუ წამოვა რეკომენდაცია 50%-იან კვოტირებაზე, შეიძლება მე ვთქვათ, შეიძლება ამის გამო პოლიტიკურ პარტიებს შეექმნათ პრობლემა იგივე სიერების. მე არ მინდა რომ ფორმირებაში, მე არ მინდა რომ ერთი ფრემი არ მინდა რომ ამან მიიღოს ხელოვნური პროცესი. დიახ, გესმით, ხო? როცა ამას გულისხმობ ჩემ შეკითხვაში. მაგრამ მეორე მხრივ ეს აიძულებს პარტიის ხელმძღვანელობას და გვაიძულებს ჩვენ მამაკაცებს უფრო ყურადღებით, უფრო ყურადღებით ვეძებოთ და აღმოვაჩინოთ და ასე ვთქვათ, ჩავხვდოთ პარტიულ მუშაობაში ქალბატონები, იმიტომ ხშირად ჩვენ უბრალოდ არ ვაქცევთ ყურადღებას ამ კუთხით და ამიტომ კვოტირება მასტიმულირებელი იქნება. ანუ დისკუსიის გაგრძელების მომხრე ხართ ყოველ შემთხვევაში? ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ თუ 50% იქნება, მე მგონი ცოტა ჯერ ჩვენი ქვეყნისთვის ყოველ შემთხვევაში ნაადრევია, მაგრამ 30%-ზე უკვე დიდი ხანია მიდის. არ არის ამ 50% ქალების მზად იმისთვის, რომ თქვენ ანუ რის გამო ამ რაზე დაკნობით ამ ბატონაშა, ვოტით ასე ვთქვათ, ქალები ხომ უმრავლესობაა ქვეყანაში? 55% არიან. ქალებს შეუძლიათ შექმნან ნებისმიერი ხელისუფლება, შეუძლიათ ეს კი ჩაიდო ხელში პრინციპში, დაწყებული პრეზიდენტიდან დამთავრებული მუნიციპალიტეტით ყველა დონეზე, რომ მოინდომონ. ტრადიციულ საზოგადოებაში ისინი ტრადიციულად არ არიან აქტიური პოლიტიკურად, მაგრამ ვითარდება პროცესი, ვითარდება და ჩვენ ვხედავთ, რომ მარტო საქართველოში რამდენი მაგალითია წარმატებული ქალი პოლიტიკისა. კვოტირების პროცესი ამას შეუწყობს ხელს, ანუ მასტიმულირებელი იქნება, საუბარი ეთყობა სადაო გექნება პროცენტები.
გასაგებია ამასთან დაკავშირებით რო დეტალურად ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ბატონ გიორგი იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი და პასუხობდით შეკითხვებს. ფაქტორის შეკითხვებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატი გიორგი მასალკინი პასუხობდა.